1587 წლის 28 სექტემბერს მართალია კახეთის მეფე ალექსანდრე მეორემ ხელი მოაწერა ტრაქტატს, რომლის მიხედვითაც რუსეთი მფარველობის ვალდებულებას იღებდა კახეთის სამეფოზე, მაგრამ ამ დროიდან საერთაშორისო პოლიტიკური პროცესები ახალ სტადიაში გადავიდა და რაიმე ქმედითი შედეგი ამ ტრაქტატს არ მოჰყოლია. 1587, 88 და 99 წლებში კახეთში მოსკოვიდან ზედიზედ წარმოგზავნილი დიპლომატიური მისიები ძირითადად მხოლოდ საქართველოს დაზვერვის ხასიათს ატარებდა რუსეთის სამეფო კარის მხრიდან. მართალია შაჰ-აბასი ტრულად უყურებდა რუსეთის მხრიდან ამიერკავკასით დაინტერესებას, მაგრამ მას რუსეთი ოსმალეთის წინააღმდეგ ახლა წყალივით ჭირდებოდა. თანაც ის ფიქრობდა, რომ რუსეთის შუამდგომლობით ის ამოქმედებდა ევროპელ მონარქებს ოსმალების წინააღმდეგ. და ამიტომ რუსეთის და კახეთის დიპლომატიურ თამაშებზე ჯერჯერობით თვალს ხუჭავდა. 1587 წელს რეჩ-პოსპოლიტასთან რუსეთის დაზავებამ რუსეთს ხელსაყრელი პირობები შეუქმნა ბრძოლა დაეწყო ბალტიის ზღვაზე გასასვლელად შვედეთთან. მოსკოვისთვის ასევე უმნიშვნელოვანესი იყო ბრძოლა ოსმალეთის სულთანთან და ყირიმის ხანთან, ხოლო ამ ბრძოლაში რუსეთს ირანის იმედი ჰქონდა. ირანის უმთავრესი ინტერესი კი ამ დროს ოსმალეთთან ზავის დადება იყო, რათა სახელმწიფოში შექმნილი მძიმე შიდა მდგომარეობა მოეგვარებინა და ძალები მოეკრიბა მომავალი ანტიოსმალური ბრძოლებისთვის. 1588 წელს შაჰ-აბას პირველმა ელჩობა გაგზავნა ოსმალეთის სულთანთან და ზავი შესთავაზა. ზავი უკვე ოსმალეთსაც აწყობდა, რადგან მისგან დამორჩილებულ ქვეყნებში ირანელებთან და ქართველებთან ომი უკვე ძალიან ძვირი უჯდებოდა. მურად სულთანი ხომ ერთდროულად აწარმოებდა ომებს საქართველოში, არაქსისპირეთში და ქურთისტანში. სტამბოლში ჩასულ შაჰის ელჩებს ოსმალებმა მოთხოვეს, რომ მათ უნდა დარჩენოდათ ომის შედეგად დაპყრობილი ტერიტორიები, ხოლო ორ სახელმწიფოს შორის საზღვარს მდინარე არაქსზე გაევლო, რომელსაც ამიერიდან მხოლოდ ვაჭრები და ელჩები გადალახავდნენ. ზავის შედეგად უნდა შეწყვეტილიყო ყოველგვარი სამხედრო მოქმედება. მურად სულთანმა შაჰ-აბას ზავის საგარანტიოდ მისი შეთქმულთაგან მოკლული ძმის ჰამზა მირზას 6 წლის ვაჟი ჰეიდარ მირზა მოთხოვა მძევლად, რაზეც შაჰ-აბასი უყოყმანოდ დათანხმდა, რადგან ტახტის ამ რეალური პრეტენდენტის მოკლას ის ისედაც აპირებდა. 1590 წლის 21 მარტს ირანსა და ოსმალეთს შორის ზავი დაიდო. ამ ზავით ოსმალეთმა ირანს გადაუკეტა ის სავაჭრო საქარავნო გზა, რომელიც შირვან დარუბანზე გადიოდა და რომლითაც ირანი თავის აბრეშუმს ყიდდა რუსეთში და დასავლეთ ევროპაში. ამ ზავის შედეგად ოსმალეთმა დაიქვემდებარა სამცხე, ქართლი, კახეთი, შაქ-შირვანი, არაქსის, მდინარე არაქსის ჩრდილო ტერიტორიები, ასევე ქურთისტანი და ლურისტანი. 1593 წელს ოსმალეთმა ევროპაში დაიწყო ომი ავსტრიის წინააღმდეგ. ირან-ოსმალეთს შორის დადებულმა ზავმა რუსეთის და დასავლეთ ევროპის მბრძანებლები დიდად შეაშფოთა, რადგან შირვანში საქარავნო სავაჭრო მაგისტრალის გადაკეტვით ისინი საშუალებას კარგავდნენ ირანთან და აღმოსავლეთთან ეწარმოებინათ თავისუფალი ვაჭრობა ოსმალეთის აგრესიული იმპერიის გვერდის ავლით, რომელიც მათთვის დაუძინებელი მტერი იყო. რუსეთს კი ისიც აშინებდა, რომ ამიერკავკასიაში გაბატონებულ ოსმალეთს ჩრდილო კავკასიაც არ დაებდა. მიუხედავად ასეთი სამარცხვინო ზავისა, რომელიც ოსმალეთთან დადო ირანმა, 1591 წელს შაჰ-აბასმა მოსკოვში დელეგაცია გაგზავნა ძვირფასი საჩუქრებით.
დელეგაციის მიზანი დეზინფორმაცია იყო. შაჰი არ წმუნებდა მოსკოვს, რომ მას არავითარი ზავი არ ჰქონდა დადებული ოსმალებთან და ბრძოლას განაგრძობდა. თანაც თევდორე მეფეს თხოვდა ამიერკავკასიაში გადმოსულიყო ჯარებით და შირვანი და შამქორი დაეკავებინა. სწორედ ამ ტერიტორიაზე გადიოდა ის საქარავნო გზა, რომლითაც შაჰ აბასი რუსეთში და დასავლეთ ევროპაში თავის აბრეშუმს ყიდდა. აი ასეთი დიპლომატიური ტყუილით შეეცადა შაჰ აბასი რუსეთი ჩაება ოსმალებთან კონფლიქტში. ამაზე მოსკოვი არ წამოეგო. თევდორე მეფემ მისი გაგზავნილი ძვირფასი საჩუქრები არ მიიღო, ხოლო დელეგაცია მოსკოვიდან გამოაძევა. 2 წლის შემდეგ შაჰ აბასმა ისევ გაგზავნა მოსკოვში დელეგაცია და აცნობა რუსეთს დეტალურად 1590 წლის ზავის პირობები. ის იმასაც უხსნიდა რუსეთის მეფეს, რომ ზავი დროებითი იყო და ის ძალიან მალე განაახლებდა ბრძოლას ოსმალების წინააღმდეგ. შაჰ აბასი ცდილობდა რუსეთთან კარგი ურთიერთობა შეენარჩუნებინა, რადგან ის წყალივით ჭირდებოდა ოსმალებთან საომრად. სვიმონ მეფემ კარგად შეაფასა შექმნილი მდგომარეობა და სანამ შაჰ აბასი ჯერ კიდევ მოლაპარაკებას აწარმოებდა ზავის დასადებად სტამბოლთან, მან თვითონ დადო ზავი ოსმალებთან და ამით გამუდმებული ომებისგან დაუძლურებული ქართლი მოასვენა. თანაც სვიმონი ხედავდა, რომ ალექსანდრე კახთა მეფე მოჩვენებითად ისევ გაძლიერებული ოსმალების მხარეზე იყო გადასული და მარტო დარჩენილი ქართლის ოსმალეთის იმპერიასთან ბრძოლა უაზრობად მიიჩნია. ქართლში შემოსულმა ფერჰად ფაშამ თავისი არმიით სვიმონთან ზავის შემდეგ სამეფო ისე დატოვა, რომ არაფერი დაუზიანებია ქართლში. სტამბოლი ამ ზავით ცნობდა სვიმონს ქართლის ქრისტიან მეფეთ მემკვიდრეობის უფლებით და ვალდებულებას იღებდა, რომ სამეფოს შიდა საქმეებში არ ჩაერეოდა. ასეთი პირობები კი მეტად ხელსაყრელი იყო ომებისგან გაპარტახებული ქართლის სამეფოსთვის. მოუთოკავ სვიმონთან დაზავება ოსმალებისთვისაც ერთობ ხელსაყრელი იყო, რადგან ის ირანთან ზავის დადებას გაუადვილებდა. ოსმალეთის იმპერიის ხაზინას უკვე უმძიმეს ტვირთა დაწვებოდა ომი და სასიცოცხლოდ იყო დაინტერესებული ირანთან ზავით. ოსმალებმა დაპყრობილი სახელმწიფოებიდან მხოლოდ სამცხეში მიაღწიეს ტერიტორიის გაოსმალებას. საუკუნეების განმავლობაში სამცხის ათაბაგების მიერ უპასუხისმგებლოდ ნაწარმოებმა შიდა თუ გარე პოლიტიკამ სწორედ აქ გამოიღო სავალალო შედეგი. სამცხე ვილაეთად გამოცხადდა. მას წყაროებში ამის შემდეგ ხან ახალციხის საფაშოდ იხსენიებენ, ხან ჩილდირის საფაშოდ და ხან გურჯისტანის ვილაეთად. სამცხე ოსმალებმა აღწერეს და ამ აღწერის შედეგად შექმნეს დოკუმენტი გურჯისტანის ვილაეთის დიდი დავთარი და კანონნამე. გურჯისტანის ვილაეთის დიდი დავთრის მიხედვით სამცხე საათაბაგო სანჯაყებად დაყვეს, რომელთა ძირითადი ცენტრებიც იყო ახალციხე, ხერთვისი, ახალქალაქი, ჩალდირი, ფოცხოვი, პეტრე, ფანაკი და დიდი არტაანი. სანჯაყები ნაჰიებად, ანუ რაიონებად იყოფოდა. ნაჰიეკი თავის შემადგენლობაში რამდენიმე სოფელს აერთიანებდა. გურჯისტანის დავთრის მიხედვით ოსმალთაგან დაპყრობილ სამცხის ტერიტორიაზე სულ 1160 სოფელია დასახელებული იმ დროისთვის. გურჯისტანის ვილაეთს სათავეში ბეგლარბეგი ედგა. საფეოდალოს მფლობელს, ანუ აზნაურებს სიფაჰები ეწოდათ, ხოლო გლეხებს რაიები. თიმარის მფლობელებს ვალდებულება ედოთ ოსმალთა არმიაში გამოეყვანათ გარკვეული რაოდენობის მეომარი. სამხედრო სამსახურზე თავის არიდების შემთხვევაში სიფახს, ანუ აზნაურს მამული ჩამოერთმეოდა და სხვას გადაეცემოდა. ასეთ ადმინისტრაციულ მოწყობაში კი მთლიანად ნადგურდებოდა ქართული ადმინისტრაციული და მიწადმოწყობის ძველი წესრიგი.
ქრისტიანობის და ქართული ფეოდალიზმის უძველეს კერა სამცხეში ოსმალური ადმინისტრაციული წესების ასე ერთბაშად შემოღება ვერ ხერხდებოდა ქართველების დიდი წინააღმდეგობის გამო და ის 1595 წლიდან მომდევნო მე-17 საუკუნის ბოლომდე ხორციელდებოდა. ოსმალები ცეცხლითა და מחვილით შეუდგნენ მართლმადიდებლობის ამოშანთვას და უძველესი მონასტრების შევიწროებას. ეკლესიებს ერთმეოდათ მარჩენალი მიწები და ისინი ვაკუფებად ცხადდებოდა, ხოლო ეკლესიებს მეჩეთებად აკეთებდნენ. ქრისტიანობამ, რომელსაც მესხები ართმობდნენ, იატაკ ქვეშეთში გადაინაცვლა და სოფლებში შუმად მიმდინარეობდა წირვა-ლოცვა. მოსახლეობას უმძიმესი სულადობრივი გადასახადები შეაწერეს და ამიტომ გამრავლდა სამცხედან ქართველების მასობრივად აყრა გაქცევის ფაქტები დანარჩენ საქართველოში. როგორც გურჯისტანის ვილაიეთის დიდი დავთრის მოგვიანებითი მინაწერებიდან ჩანს, დაცლილი სოფლების რიცხვს 364-მდე მიუღწევია. მაგალითად, პეტრას სანჯაყში 48 სოფლიდან 41 სოფელი დაცარიელებულა. ოსმალებმა სამცხეში ქურთების და მომთაბარე თურქმანების შემოსახლებაც დაიწყეს. ქართველი აზნაურების ოჯახები, რომლებიც ქრისტიანობას და ქართული ცხოვრების წესს ართმობდნენ, კაცრად ისჯებოდნენ და მთელი მათი ქონება ჩამოსახლებულ ოსმალო მოხელეებს ეძლეოდათ. ოსმალები სამცხეში ზოგჯერ დათმობაზეც მიდიოდნენ. დიდ გვარებს, გავლენიან გვარებს, რომლებიც ქრისტიანობას ართმობდნენ, მათ პრივილეგიებს მაინც უნარჩუნებდნენ სულთნისადმი ერთგულების და სამხედრო სამსახურის სანაცვლოდ. აი ასეთ პირობებში უწევდა მანუჩარ ათაბაგს ოსმალების წინააღმდეგ ბრძოლა და სანამ ის იბრძოდა, გაოსმალება სამცხეში საფრთხე ემუქრებოდა. (1590 წელს) ირანთან ზავის დადებიდან 3 წლის შემდეგ ოსმალეთის იმპერიამ ისევ ავსტრიას შეუტია და ომი განაახლა ევროპაში. ამის გამო ევროპელები კვლავ ამოძრავდნენ ანტიოსმალური კოალიციის შესაქმნელად. ამ ანტიოსმალური მოძრაობის მეთაურები ავსტრიის იმპერატორი რუდოლფ მეორე და რომის პაპი კლემენტ მერვე ირანზე და საქართველოზე ამყარებდნენ იმედებს. და აქტიურად დაიწყეს რუსეთთან მოლაპარაკება, რათა ერთობლივი ძალით ებრძოლათ ოსმალთა წინააღმდეგ. დარუბანზე გამავალი სავაჭრო საქარავნო გზის გადაკეტვამ ოსმალების მიერ დასავლეთის და აღმოსავლეთის მონარქები შეაფიქრიანა, რადგან სოფლიო სავაჭრო სისტემა საფრთხეში იყო. ისტორია მეორდებოდა, რადგან მე-15 საუკუნეში ევროპელმა და აღმოსავლელმა მონარქებმა სწორედ ასეთი საერთო კოალიციის შექმნა დაიწყეს ოსმალეთის წინააღმდეგ, როდესაც ოსმალეთმა კონსტანტინოპოლი აიღო და შავი ზღვის საქარავნო სავაჭრო არტერია გადაკეტა. 1593 წლის 17 სექტემბერს მოსკოვში ჩავიდა ავსტრიის იმპერატორის ელჩი ნიკოლოზ ვარკოჩი. იმ მიზნით, რომ რუსეთი ჩაება ანტიოსმალურ კოალიციაში. 7 ოქტომბერს ის ბორის გოდუნოვს წარუდგა. რუსეთი იდეურად მზად იყო ანტიოსმალური ბრძოლისთვის, რადგან ავსტრიის ელჩის ჩასვლამდე მოსკოვში იმყოფებოდა სულთნის ელჩი რეზვან ჩაუში, რომელმაც რუსეთის მეფეს თევდორე ივანეს ძეს მუქარით სავსე წერილი გადასცა. სულთანი იმუქრებოდა, რომ გაგზავნიდა არმიას დონის კაზაკების გასანადგურებლად, თუ კაზაკები არ მოიშლიდნენ აზოვზე თავდასხმებს. სულთანი ასევე არ უწონებდა რუსეთს ოსმალთა ბატონობის ქვეშ მოქცეულ დარუბანდის სავაჭრო ყელის მიმართულებით და კასპიისპირეთის სანაპიროზე გააქტიურებას. მურადი ასევე იმუქრებოდა დიპლომატიური კავშირის შეწყვეტით რუსეთის სამეფოსთან, თუ კაზაკები არ გაატარებდნენ ოსმალეთის და მისი ვასალი ყირიმის სამხედრო შენაერთებს ჩრდილო კავკასიის გზით დარუბანდისკენ.
რომელიც მსოფლიოს სავაჭრო საქარავნო გზის გამტარიყელი იყო კავკასიონზე. ავსტრიის ელჩმა ნიკოლოზ ვარკოჩმა ბორის გოდუნოვს შესთავაზა სასწრაფოდ დაედო ზავი შვედეთთან, რადგან შვედეთიც ჩაბმული იყო ანტიოსმალურ კოალიციაში. ის ასევე თხოვდა ბორის გოდუნოვს, რომ რუსეთს დაეცვა უნგრეთი ყირიმელი თათრების თავდასხმებისგან. მოსკოვში ნიკოლოზ ვარკოჩს ირანის ელჩი შეახვედრეს, რომელსაც მან გადასცა ავსტრიის იმპერატორის თხოვნა შაჰ-აბასისადმი, რომ შაჰ-აბასი არ შერიგებოდა ოსმალებთან ზავს და ბრძოლა გაეგრძელებინა. ამავე წელს რუსეთის მეფემ გაუგზავნა წერილი შაჰ-აბასს, რომლის მიხედვითაც ის თანხმდებოდა ირანელ ვაჭრებს სრული თავისუფლებით ევაჭრათ რუსეთის ტერიტორიაზე. ბორის გოდუნოვმა ნიკოლოზ ვარკოჩს განუცხადა, რომ რუსეთი იმ შემთხვევაში გაერთიანდებოდა ანტიოსმალურ კოალიციაში, თუ ამ ერთობაში ავსტრიასთან ერთად ჩაებმებიან რომის პაპი, ესპანეთის მეფე, დანიის მეფე, ვენეციის დოჟი და ლიტვის მეფე სხვა მონარქებთან ერთად. ამის კვალდაკვალ რომის პაპმა ოსმალებთან საბრძოლველად კაზაკებს ელჩების ხელით ფულადი სახსრები გაუგზავნა. 1594 წელს ირანში ჩავიდა რუსეთის ელჩი ანდრია ზვინიგოროდსკი, რომელსაც მოსკოვიდან დავალებული ჰქონდა სამხედრო პოლიტიკური კავშირის დადება ირანთან. ზვინიგოროდსკის ევალებოდა ირანის შიდა მდგომარეობის შესწავლაც. მან ირანის შაჰ აბას ისიც აცნობა, რომ მოსკოვი მის ვაჭრებს უბაჟო ვაჭრობის და იარაღის შესყიდვის სრულ თავისუფლებას აძლევდა რუსეთის ტერიტორიაზე. ელჩმა შაჰ აბას ავსტრიის იმპერატორის თხოვნაც გადასცა, რომ ირანი დასავლეთთან ერთად გამოსულიყო ოსმალთა წინააღმდეგ და არ მორიდებოდა სულთანთან დადებულ ზავს. ანტიოსმალურ კოალიციაში ქართველები დიდი მონდომებით ჩაებნენ, რომელსაც სათავეში ალექსანდრე კახთა მეფე ჩაუდგა. ალექსანდრეს ფართე გეგმები ჰქონდა. ის თვლიდა, რომ რუსეთის ხელით ქართველი მეფე-მთავრები შეძლებდნენ ანატოლიაში ქრისტიანობის აღდგენას და საქართველო მოექცეოდა რუსეთის მფარველობის ქვეშ. ალექსანდრე მეფე რუსეთის მეფეს არწმუნებდა, რომ მეტი აქტიურობით რუსეთის ჯარი სტამბოლამდე ჩავიდოდა და რომ აუცილებელი იყო გზის გახსნა ამიერკავკასიაში და ამ მიზნით თხოვდა, რომ რუსეთს შეტევა განეხორციელებინა კასპიისპირეთში და დაღესტანზე. 1594 წელს ხოროსტინის სარდლობით რუსეთის ჯარმა დაღესტანს შეუტია. ალექსანდრე კი სამხრეთიდან უტევდა ამ დროს დაღესტანს, მაგრამ ჩერქეზები დაეხმარენ დაღესტნელებს მაშინ და ხოროსტინი ამ ბრძოლაში დამარცხდა. ის იძულებული გახდა თერგზე გამაგრებული. შაჰ-აბასი ფრთხილად ადევნებდა თვალყურს რუსეთის და კახეთის ასეთ დაახლოებას, მისთვის არასასურველს. და სწორედ 1595 წელს ამ მიზნითაც გაგზავნა რუსეთის მეფესთან თავისი ელჩი და შესთავაზა ოსმალების წინააღმდეგ ბრძოლაში პარტნიორობა. შაჰ-აბას რუსეთის და საქართველოს დიპლომატიური სიამტკბილობა არ გამოპარვია. ის იმასაც ხედავდა, რომ ირანის მოკავშირე ახლა მხოლოდ ქრისტიანული ჩრდილოეთი და დასავლეთ ევროპის საქრისტიანო იყო. ამიტომ ევროპელ და რუს მოკავშირეებს თავს ქრისტიანობის დიდად მოყვარულად აჩვენებდა და ალექსანდრე კახთა მეფის დიდ ქართულ გეგმებზე თვალს ხუჭავდა. შაჰ-აბასი ცდილობდა ქართველი მეფეების თავის მხარეს გადაბირებას, რასაც მიაღწია კიდევაც. 1595 წელს ალექსანდრე მეფეს, სვიმონ მეფეს და შაჰ-აბას შორის კავშირი დაიდო და შეთანხმდნენ ისინი ოსმალების წინააღმდეგ საერთო ბრძოლით გამოსულიყვნენ. ეს შეთანხმება კი მათ რომის პაპს, ესპანეთის მეფეს და ავსტრიის იმპერატორს აუწყეს.
ოსმალები ყურადღებით და ფხიზლად აკვირდებოდნენ რუსეთ, საქართველოს, ირანის და დასავლეთ ევროპის ამ ანტიოსმალურ კოალიციის მოქმედებებს. 1595 წლის 16 იანვარს გარდაიცვალა ოსმალეთის სულთანი მურად მესამე და 27 იანვარს იმპერიის ტახტზე მეჰმედ მესამე ავიდა, რომელმაც ტახტზე ასვლისთანავე დასაჯა სიკვდილით თავისი 19 ძმა. მეჰმედ მესამემ ტახტზე ასვლისთანავე დაუდო კანონით ტრადიციას სათავე სულთნების კარზე, რის მიხედვითაც უფლისწულებს ეკრძალებოდათ სახელმწიფო საქმეებში ჩარევა და ისინი ჰარამხანებში ყავდათ გამოკეტილი სპეციალურ გალიებში. სულთანი მეჰმედ მესამე გამოირჩეოდა ქრისტიანებისადმი განსაკუთრებული შეუწყნარებლობით. ის იყო პოეზიის მოყვარული და თვითონაც წერდა ლექსებს და ამ ფუფუნებაში ჩაძირული სულთნის დროს დაიწყო სწორედ ოსმალეთის იმპერიის დაცემა. მისი ტახტზე აღზევების მისალოცად რუსეთიდან და ირანიდან ელჩები გაბრძანეს სტამბოლში. სტამბოლში ჩასული ირანის ელჩი ზულფიყარი დააპატიმრეს, ხოლო რუსეთიდან ჩასული ელჩი ისლენევი შეიპყრეს და უკვალოდ გააქრეს. ირანის და რუსეთის ელჩების შეპყრობის დიპლომატიური სკანდალის მთავარი მიზეზი ამ ორი სახელმწიფოს ელჩთა ერთობლივი მიზანი იყო, რომელიც ითვალისწინებდა, რომ სტამბოლიდან ირან-რუსეთის ელჩები საქართველოში უნდა ჩამოსულიყვნენ ქართლ-კახეთის მეფეებთან სათათბიროდ და ოსმალეთის წინააღმდეგ მომავალი ომების ერთობლივად დასაგეგმად. მართალია, ამ ელჩობით რუსეთი თავს უქონავდა ოსმალეთს, მაგრამ სულთანმა კარგად იცოდა რუსეთის ხელმწიფის ანტიოსმალური განწყობები და იმაზეც იყო ინფორმირებული, თუ როგორ უტევდნენ რუსეთის ჯარები დარუბანს და კასპიისპირეთს. ირანის ელჩის დაკავების კვალდაკვალ სულთანმა მუქარის წერილი გაუგზავნა შაჰ-აბას. სულთანი ამ წერილში პირდაპირ ლანძღავდა სვიმონ მეფეს და მის დაუმორჩილებლობაში შაჰ-აბასს ადანაშაულებდა. სულთანი ასევე შეახსენებდა შაჰ-აბას, რომ 1590 წლის ზავის მიხედვით მას არავითარი უფლება არ ჰქონდა ქართველ მეფეებთან შეეკრა სამხედრო კავშირი, მაგრამ შაჰ-აბას უკვე ნაკლებად აინტერესებდა სულთნის აზრი, რადგან ის თანდათან ძლიერდებოდა და გეგმა ზომიერად მიყვებოდა თავის არჩეულ გზას. ქრისტიანულ სამყაროსთან სამხედრო კავშირით შეკრულ შაჰ-აბას ქრისტიანების დიდ დამცველად მოჰქონდა თავი. მან ისე მოუქონა ევროპელებს თავისი ქრისტიანებისადმი ჰუმანური დამოკიდებულებით თავი, რომ რომის პაპმა მას ძვირფასი ჯვარიც კი გაუგზავნა საჩუქრად. ეს ჯვარი შაჰ-აბასმა დიდი პატივით გადასცა ალექსანდრე კახთა მეფეს. შაჰი ქრისტიანებისადმი ასეთ სიყვარულს მანამდე თამაშობდა, სანამ ის დარწმუნდებოდა იმაში, რომ ყოველგვარი მოკავშირის გარეშე შეძლებდა ოსმალებთან ბრძოლას და 1555 წლის ზავის ღირსეულად აღდგენას. შაჰ-აბას უკვე დაწყებული ჰქონდა მის სამეფო კარზე ირანში ნებით თუ ძალით გადახვეწილი ქართველების აღზევება და წინაურება, რადგან სამხედრო ტრადიციებზე აღზრდილი და რაინდული ბუნების მატარებელი ქართველები მას წყალივით ჭირდებოდა ერთობ გაძლიერებული ყიზილბაშების წინააღმდეგ. ალექსანდრე კახთა მეფის, როგორც დიდი დიპლომატის სახელმა, სწორედ ამ დროს იქუხა. მასზე დიდი მედებს ამყარებდნენ დასავლელი მონარქები. ასევე ირანის პროვინციის ის მმართველები, რომლებიც შაჰ-აბასისგან იყვნენ შევიწროებულნი. ეს მმართველები ალექსანდრე მეფეს შუამდგომლობას თხოვდნენ შაჰ-აბასზე ზემოქმედების მოსახდენად რუსეთის ხელმწიფესთან. გილანის პროვინციის მმართველი აჰმად-ხან გილანის, რომელიც ირანის შაჰების რისხვას არაერთხელ გადაურჩა, ცოლად ნახევრად ქართველი ქალი ჰყავდა.
გილანის დამოუკიდებელ მმართველად აღიარებდა თავს და როგორც მის წინამორბედებს, არც ახალგაზრდა შაჰ-აბას პირველს არ ემორჩილებოდა. არადა შაჰ-აბასი გილანის დამთმობი არ იყო. თუნდაც იმიტომ, რომ სწორედ გილანი აწარმოებდა მაშინ მთელი ირანის მიერ მოყვანილი აბრეშუმის 51%-ს. შაჰ-აბასისგან შევიწროებულმა და დევნილმა აჰმად ხანმა მოკავშირედ ალექსანდრე კახთა მეფე დაიგულა და მას რუსეთთან შუამდგომლობის თხოვნით ცნობილი პოეტი ფახფურ ლაჰიჯანი აახლა ელჩად, რომელიც უმდიდრეს კახეთში რამდენიმე წელი დარჩენილა სტუმრად. ფახფურ ლაჰიჯანი დიდარი და ძლიერი საგვარეულოს წარმომადგენელი იყო. ისინი სეიდები იყვნენ, ანუ თავს თვლიდნენ მუჰამედ წინასწარმეტყველის შთამომავლებად. სწორედ ფახფურ ლაჰიჯანის კახეთში დაწერილი ლექსებიდან კარგად ჩანს მაშინდელი კახეთის და კახთა მეფის დიდებულება. ფახფურ ლაჰიჯანის ლექსებიდან კი, რომელსაც ამონარიდების კრებულად გთავაზობთ, კახთა სამეფოს ასეთი სურათი იხატება. მეომარ ლომთა მომთოკველი, გულად მებრძოლთა დამაოკებელი, საწუთრო აღვსილი ალექსანდრეს დიდებით, მისი წყალობით საქართველო ისქანდერის ასპარეზია, მის კეთილშობილ ხელისგულს კი გამარჯვების ხანჯალი უპყრია, მისი სამეფო გამარჯვებულია, ქვეყანა კი აყვავებული, მისი მიწის წინაშე სიტურფის მხრივ ღირსება დაუკარგავს ირამის წალკოც, მისი წამწამი სისარი მომაკოდინებელია, ოდნავი მზერა ხელმწიფის სისხლის ტოლფასი, შედი ქართულ მონასტერში მომხიბლავი რომ არის, ისმინე ეკლესიის ზართა რეკვა, იესო ქრისტეს დიდება ისმინე, ტაძარში ნახატებია, რომლის წინაშეც შერცხვენილია ყველა ევკლიდე და ყველა აზარი, სახეკრიალა მღვდლები ამბრის სურნელოვანი სამოსელით, სარკისებრ ჩაფლულან ფალასში, შავად შემოსილი ბერების ტაძრები, ხოტანის მუშკს დამსგავსებიან, ერთ მონასტერში 100 რწმენის მეკობრე ბუდობს, თითეულიდან კი სუფთა და ლამაზი სახე ელვარებს. დიდარ კახეთს დიდი დღე აღარ ეწერა, რადგან შაჰ-აბასის სამომავლო გეგმებში კახეთის სამეფო ასეთი სახით აღარ მოიაზრებოდა.